მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი, თქვენ უყურებთ Driftcar Siluias, როგორც მოგახსენეთ წინა ვიდეოში, ძრავს დიდი დრო არ დაჭირდებოდა რომ მორგებულიყო კუზაოში. მოვარგეთ თავისი სიკის ბალიშებით, ძრავის ბალიშებით, თავისი პადმატონებით და ლაპებით, პირდაპირ ოთხკაც საყრდენებით, კარტერით შევცვალეთ, აქ არის ძველი კარტერი, უკვე ახალი აყენია, სტიკერიც გადავაკარით სიკის ან მაგ ფირმის. გადაცემათა კოლოფის მორგებულია, კარდანი მორგებულია, ეხა მიდის ძრავის გაცენტრება. მაგისთვის რომ ძრავი გაცენტრდეს, შევეჩეხეთ ესეთ პატარა პრობლემას, რომელიც ძალიან მარტივად შეგვიძლია გამოვასწოროთ. ან უნდა ამოიჭრას გადაცემათა კოლოფის ეს არკა რაც არის ვანა ეგ რომ გადაცემათა კოლოფი ოდნავ ზევით აიწიოს რომ კარდანი სიმეტრიულად სწორი იყოს ან უნდა ჩამოვწიოთ ტრავერსი 1 სანტიმეტრით და წესით მაგ 1 სანტიმეტრმა უნდა უშველოს დღეს უკვე გამოჩდება რომელ გზას ავირჩიოთ პირველი რაც თქვი ჯობია 1 სანტიმეტრით ტრავერსი ჩამოვწიოთ იმიტომ 1 სანტიმეტრი არ არის ის კატასტროფული ზომა რო რაღაც გეომეტრია დაერგოს ავტომობილს. მით უმეტეს ჩვენ შემთხვევაში CUS კონსტრუქცია არის ძალიან კარგად გაკეთებული. კარგად გაკეთებულს გულისხმობ იმას, რომ ტრავერსი რო ჩამოვწიოთ ეს მთლიანად, ყველაფერი ჩამოდის ქვევით. ანუ წინა სამაგრი გიტარის ესეც შეგვიძლია 1 სანტიმეტრი ჩამოვწიოთ, ანუ ქვედა მხარე სრულად ჩამოიწევს ქვევით. თითქოს არც შევხებივართ, დაახლოებით ეგეთი სურათი გამოდის. ანუ არა იკეცება ჩვენი უდანი და ნაკანეჩნიკები არ გაიჩაჭხება, მაგრამ ოდნავ რომც მოუვიდეს ეგ, აქ ყველაფერი არის შაისებზე, ანუ მაბრუნებელი რკინები არის, არ არის რეზინებზე. აქვს იმის საშუალება, რომ მოძრაობაში იმოძრაოს და ის რაღაც არ გახიოს და არ გაფუჭდეს, იმიტომ სუარი რკინა ფაქტიურად ალუმინი. ამიტომ მე მაინც პირველ ჩვენებას ვაწყვები, რომ 1 სანტიმეტრი ჯობია ჩამოვწიოთ ტრავერსი. ვიდრე ამოჭრათ ვანა სალაში. Ну, თუ 1 სანტიმეტრმა არ უშველა, 1 სანტიმეტრის მეტი არ ღირს მე მგონი ტრავერსის ჩამოწევა და მე ცოტას მივაჩაკუჭეთ. Ну, რაღაც იქნება, კუვალ და გამოასწოროს ყველაფერს. აქ ვევინა ერთი ამორტყვა. ვაისვავდეთ ორიოდე სიტყვით, ეს ვაისვავი ვიყიდე, როდესაც ავაწყე ეს სილვია. საკმაოდ კარგად მუშაობს. შევა მეგობარმა გამომიგზავნა ლიტვიდან. აი ესე გამოიყურება მოხოვის კუთხე, მაგრამ ყველაზე მთავარი არ არის, ბევრს გონია რომ რაც დიდზე უხვევს, მით უკეთესია. უკეთესი არის იყოს გაკეთებული ხარისხიანად, რომ სიარულის დროს არ ქონდეს ვიბრაცია საჭეში, არ ქონდეს სხვადასხვანაირი მოხვევა, ან სხვადასხვანაირი მოხვევაში გულისხმობს იმას, რომ ერთ ხარეს რომ მიდიხარ და გინდა რომ გადმოკიდო მანქანა მეორე მხარეს, რომ დრიფტით გააგზელო. მაგ შემთხვევაში ემართება ხოლმე ცუდად გაკეთებულს ის, რომ უკან არ ტრიალებს საჭე. ამ შემთხვევაში ეს არის კარგად გათვლილი, ყველაფერს აკეთებს იდეალურად, მარტივად არ ეჯაჯგურები რულს, სწორზე მაღალ სიჩქარეზე კარგად დადის, მოხვევის დროსაც გემორჩილება და რაც თავარია, რულის დაბრუნების დროსაც კასტერი ისე დგას, რომ რულს გიბრუნებს საკაიფოდ. ისე რომ ხელს რო გაუჩნევ დატრიალდება და ის არ უნდა რომ ეჯაჯგურო. ეგ დრივჩი არის თავარი, იმიტომ რომ მანდ არის ყველაზე მეტი რულის ტრიალი მთლიანად. ბოლომდე დაკეცილი, მე უნდა გაასწორო, მე გადაკეცო, გადმოკეცო, ამიტომ საჭე უნდა ტრიალებდეს მარტივად. კიდე პატარა პრობლემებსაც შევეჩეხეთ, პატარა პრობლემებში გულისხმობ იმას, რომ ქარხნული კოლექტორი გამშვები, რომელიც მოყვა ამძრავს, ედებოდა ღერც რულის. რულის ღერცი რო გამოდის, აი ამ ადგილას გამოდიოდა კოლექტორი ქარხნული. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ თუ რა გაგვეკეთებინა. როი პრობლემა მოგვეგვარებინა. თავიდან იმაზეც ფიქრობდით, რომ ჩამოგვეტანა custom კოლექტორები, იყიდება CUS-ზე მორგებული, უბრალოდ ეგეც ძალიან ძვირიღეს. Ну, საბოლოო ვარიანტი იყო ის, რომ ბევრი შეხედულების შემდეგ, რომ ეს 2G, ანუ ეს რაღაც 2G ასქვია მაგ მასალას, გამშვები კოლექტორის ის არის ქარხნულად. ეგ მასალა არ დუღდება კარგათო, არ კეთდება, მაგრამ საბოლოოდ მაინც ეგრე გავაკეთეთ. შევადუღეთ, კარგად გამოიყურება, ზუსტად ეგ არის, რომ ტესტის რეჟიმში ვნახავთ უკვე როგორ იმუშავებს. როგორ იმუშავებს, გულისხმობთ იმას, თუ არ გააპარა დატვირთვაზე, თუ არ გასკდა რაღაცა, გასკდა ნასვარში გულისხმობ, თუ არ მოვიდა ეგეთი რაღაცა, ნებისმიერი ესე იგი იმუშავებს. მეტი ამას ფუნქცია არ აქვს. უნდა შეიკავოს თავისი წნევა, რაც გამოდის ძრავიდან. პლუს მაგას ვაგზავნოთ უკვე გამშვების გაკეთებას, ანუ გულში წელის აი ესეთი პრიალა ტრუბები, ანუ ნიჟავეიკა, უჟანგავი მასალა რაც არის, სამეებით გავა ბოლომდე. უბრალოდ მე მაქვს იდეა, რომ გავაკეთოთ
გვერდებიდან რომ გამოვიდეს თითო-თითო, აქ ბაკი არის ამ შუა ადგილას იყო ეს ბაკი, რომელიც მოხსნილია. ეს აღარ გჭირდება ქარხნულ ბაკს, აღარ ვაყენებთ. ამიტომ იმის საშუალება გვაქვს, რომ გვერდებიდან წამოვიყვანოთ უკვე გუში წელი, ანუ ჩვენი ვიხლოპი, რომ ბოროტი და კარგი ხმა ქონდეს. პლუს მაგას გვერდებიდან ლამაზიც არის. იმის შანსი რომ დაგიზიანდეს გულში წელი ნაკლებია, იმიტომ რომ დრიფტში უმეტეს შემთხვევაში ტრაქს ურტყავ და მაშინ ბოლოში უნდა გამოიყვანო და სულ გულში წელი გეღუნება, შუაში აჩერებ და არ მინდა ბაკთან ახლოს იყოს, რაი სიახლეება თუნდაც ავარიის დროს. მეორე მერე გამონაბოლქვის თუნი მაინც ასე თუ ისე გაწუხებს, ამიტომ გარეთ რო იყოს გულზავოდან გამოვიტანთ გვერდიდან. ლამაზია, პრაქტიკულია და პლუს მაგას როდესაც ბუქსაობ, ანუ დრიფტში როდესაც ბუქსაობ და დიდი კვამლი მოდის საბურავებიდან, ეს გულში წელი, რომელიც გვერდზე არის, აძლევს იმის საშუალებას ამ კვამლს, რომ გაიქნიოს, გაუშვას უკან. ანუ წინ ნაკლები კვამლი მოგდის უკვე შენ და ეგეც რაღაც მხრივ დრიფტში უკეთესია. თან კვამლს უკან უშვებს, შენ არ იგუდები შიგნით და ვიზუალურადაც ბევრად ლამაზია. ამიტომ ჯერ არ ვიცი, მაგრამ ვეცდებით, რომ აქ გამოვიყვანოთ. იმის საშუალება გვაქვს აქ, რომ ორი რეზონატორი დავაყენოთ, ეს დიდი ღრმული მოგცემს იმის საშუალებას, რომ რეზონატორი დავაყენოთ და სასიამოვნო ხმა ქონდეს, სასიამოვნო და აგრესიული ხმა ქონდეს ამ სიუჟეტს. რაც შეეხება გადაცემათა კოლუმს და გადამყვანს, ეს არის ის გადამყვანი, რომელიც გაჩვენეთ. აქ ესე დგას. ეს არის ზეფის გადაცემათა კოლუმი, რომელიც ნორმალურად, იდეალურად, კარგად ზის, გეგონება ამანქანისთვის იყოს. ანუ ეს ყველაფერი, ეს ვაფიტი დაგვეხმარა იმისთვის, რომ მარტივად კარგად მოვარგოთ და არ ვიპროფესოროთ და გამები არ ვათენოთ იმაზე ფიქრში, თუ როგორ უნდა გავუკეთებინა. Ну, ჯერჯერობით რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ყველაფერი მიდის იდეალურად. აწყობაც, დროში ჩატევაც, მორგებაც და ნუ არ ვიცი. თუ ყველაფერი ესე წავა ბოლომდე, ალბათ ძალიან მალე მორჩება უკვე ეს მანქანა. ესე იგი, ესე გამოიყურება ზევიდან, ჩვენი ძრავი. რადიატორი აყენია, შეერთებულია, ნუ პატა-პატა რაღაცები უნდა ჩასწორდეს, ეხლა აქ მოკეცილია ძალიან შლანგი, ეს გასწორდება, არ არის პრობლემა, ეს მაინც ვახსენე, რომ ვიღაც არ გამოტყდა, მე რა თქოს, ის სულად არის. იდეალურად ის ყველაფერი, კარგად მოარგეს ბიჭებმა. აი, აქედანაც ჩანს კოლექტორი და რულის ღერძის ამბავი. უკვე ავარედება და ეტევა. ესე იგი, სალონში ბევრი არაფერი არ დაგვიმატებია, ბევრი რა, ანუ არ დაგვიმატებია, ერთ-ერთი კულისა ამოვიდა გადაცემათა კოლექტორს, რომ მოერგოთ ცენტრში ყოფილიყო. ბევრი რაღაც არის ასაწყობი, ბევრ რაღაცაში გუმოსავ, ელექტროობა გასაყვანი, შნურები, დეშბორდი, იგივე ტორპედო, სკამებია ჩასაწყობი, ეს სავარძლები უნდა მოერგოს, იმ სავარძლებს მე უნდა მოერგო, ძალიან რთულია ეგ და ნუ არ ვიცი, ძალიან რთულია კომფორტულად მოეწყო დრიფტკარში, მაგრამ ვეცდებით მაქსიმალურად, რომ ეგრე გავაკეთოთ. ესე იგი, ნუ ძრავზე ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვი, დაიზბორა, ერთადერთი ეგ შემიძლია გითხრათ, რომ აიწყო, ეს კომპლექტაცია მიყენებულია, იგივე დინამო, ეშკივები, ღვედიც აყენია ზევიდან, დარჩა ერთი ჰაერის ფილტრი, ერთი ორის ჩიბუხები და რაღაცები მოხსნილი აქვს, მაგრამ ეგენც მიყენდება ჩადების დროს, რომ ხელი არ შეეშალა. სხვა ბევრი წინ არაფერი აღარ იქნება, რამოდენიმე რაღაც რაშირი წელი და რაღაცები დადგება, რომელიც ჭირდება უკვე გაგრილებას, ეს გაგრილებას ის სისტემას, რომელიც ჭირდება. გადავწყვიტეთ, რომ ეს პატარ-პატარა ვიდეოები დაგვედო, რომ ცოდნოდა და სახელმწიფოში ყოფილიყავით, როგორ იწყება ჩვენი ავტომობილი, არ გავლოდინებთ და ვცდილობთ, რომ ძალიან ბევრი ვიდეო დავდოთ და გადავიღოთ და მოვასწროთ გადაღება, რომ ყველას გვიწევს სახლში დომა და ნუ რაღაცით რომ გაგართოთ და ჩვენც რომ გავერთოთ. ამიტომ ბევრ ვიდეოს შევაგროვებთ და შემოგთავაზებთ ხოლმე, რომ ეს რთული პერიოდი ძალიან მარტივად გადავაგაროთ ყველამ ერთად. უღმესი მადლობა AC Delco-ს და Valvoline Georgia-ს, რომ ესეთ პროექტს გვთავაზობენ და ვაწყოთ ავტომობილს ერთად. მე ვარ გიორგი სარიშვილი, სიუვიას პროექტი გრძელდება, დაელოდოთ ვიდეოს, მომავალ შეხვედრამდე.